Ფინიკიის ქალაქ ილიოპოლისში ცხოვრობდა ერთი მდიდარი, სახელად დიოსკორე. Იგი წარმართი იყო და თაყვანს სცემდა კერპებს. დიოსკორეს ჰყავდა ერთადერთი ქალიშვილი, ბარბარე, რომელსაც თავს ევლებოდა და ანებივრებდა. დიოსკორეს მიაჩნდა, რომ დაბიო, უზნეო ადამიანები ღირსნი არ იყვნენ მისი ხილვისა. ამიტომ მაღალი კოშკი ააგო და გოგონა შიკჩაკეტა. კოშკში დამწყვდეული ბარბარე შვებას მხოლოდ ბუნების ღვთაებრივი სილამაზის ჭვრეტაში ხპოვებდა. იგი გრძნობდა, რომ შემქმნელი ამ არაჩვეულებრივი მშვენიერებისა უნდა ყოფილიყო ყოვლის შემძლე არსება, რომელსაც ვერავინ აღემატებოდა სიბრძნით, სიკეთითა და სათნოებით. დიოსკორეს ძალიან უნდოდა ქალიშვილის გათხოვება, რაზეც ბარბარემ კაცრად მიუგო, რომ ის გათხოვებას არ აპირებდა. ბარბარესაგან მტკიცე უარი რომ მიიღო, მამამ გადაწყვიტა მისთვის შედარებით მეტი თავისუფლება მიეცა და კოშკიდან გამოსვლის უფლება მისცა. დიოსკორეს არ ყოფნის დროს თავისუფლად მყოფმა ბარბარემ გაიცნო ქრისტიანი ქალწულები და მათგან შეიტყო იესო ქრისტესა და მისი მოძღვრების შესახებ. ბარბარემ გულით აღიარა ქრისტიანული სარწმუნოება და მოინათლა. ერთხელ ბარბარე ბაღში სეირნობდა, სადაც მამამისის ბრძანებით აბანოს აშენებდნენ. დიოსკორეს ბრძანების მიხედვით აბანოს ორი სარკმელი უნდა ჰქონოდა, მზისა და მთვარის თაყვანისცემის ნიშნად. ბარბარემ მშენებლებს მესამე სარკმლის გამოჭრაც სთხოვა, ნიშნად წმინდა სამების პატივისცემისა. რამდენიმე დღეში დიოსკორე მოგზაურობიდან დაბრუნდა და როდესაც აბანო მოინახულა, მშენებლებს გულისწყრომით ჰკითხა მესამე სარკმლის გაჭრის მიზეზი. მათ კი შიშით მიუგეს, რომ ეს ბარბარეს დაჟინებული მოთხოვნით გააკეთეს. დიოსკორეს გაუკვირდა და ქალიშვილს სთხოვა აეხსნა, თუ რას გულისხმობდა სამ სარკმელში. წმინდა ბარბარემ ჭეშმარიტი სარწმუნოება აღიარა მამის წინაშე. დიოსკორეს ფერი ეცვალა, განრისხდა და ქალიშვილს მოსაკლავად გამოეკიდა. ბარბარემ გაქცევა მოასწრო, დიდ მთას მიადგა, ილოცა და ღმერთს თავშესაფარი სთხოვა. მოულოდნელად მთა გაიბო და წმინდა ბარბარემაც გამოქვაბულს შეაფარა თავი. დიოსკორე ვერც კი მიხვდა, სად გაუჩინარდა მისი ქალიშვილი და დახმარება იქვე მყოფ ორ მწყემს სთხოვა. ერთი მწყემსი კეთილი იყო და არ გასცა ყმაწვილი ქალი, ხოლო მეორემ მდუმარედ უჩვენა გამოქვაბული, რის გამოც უფალმა მყის დასაჯა ბოროტი მწყემსი და ქვის სვეტად აქცია. დიოსკორე გამოქვაბულში შევარდა და დაუმდობლად სცემა ბარბარე. დასისხლიანებული ქალწული ბნელ ოთახში ჩაკეტა და აშიმშილებდა. თვითონ კი იმ ქვეყნის მართველ მარკიანესთან მივიდა და გონება დაბინდულმა მოახსენა, რომ მისი ერთადერთი ასული ქრისტიანებმა გადაიბირეს და ამის გამო ის სიკვდილს იმსახურებდა. მარკიანემ ბრძანა მასთან მოეყვანათ ბარბარე. ქალწულის სილამაზით გაკვირვებულმა მმართველმა ტკბილი სიტყვით სცადა მისი გადაბირება. ურჩია მოენანიებინა ღმერთებისაგან განდგომა და მორჩილების ნიშნად მსხვერპლი შეეწირა მათთვის. ბარბარემ უარი განუცხადა. მარკიანე განრისხდა და მისი სასტიკად წამება ბრძანა. შემდეგ კი ასული ბნელ საპყრობილეში შეაგდეს. დაუძულურებული ბარბარე ხურვალედ ლოცულობდა.
შუა ღამისას ქრისტე ღმერთი გამოეცხადა წმიდა ასულს. განკურნა მისი ნაგვემის სხეული, მოურჩინა წყლულები და გაამხნევა იგი. ჯანმრთელი და უვნებელი ბარბარე სიხარულით აღივსო. ილოცა და უფალს მადლობა შესწირა. დილით მარგიანემ ბრძანა ქალწულის საკაცით მოყვანა, რადგან დარწმუნებული იყო, რომ ბარბარე სიარულს ვერ შესძლებდა. მარკიანე ფრიად გაუცებული დარჩა, როდესაც სასამართლოზე თავისი ფეხით სხვის დაუხმარებლად მისკენ მიმავალი ბარბარე იხილა. უსჯულო და უგუნურმა მართველმა ეს სასწაული თავის კერპ ღმერთთა დიდ მოწყალებას მიაწერა და კვლავ ბრძანა ბარბარეს წამება. ერთი კეთილმსახური დედაკაცი, სახელად იულიანა, წუხდა და მწარედ ტიროდა. იგი მივიდა მართველთან და უსამართლობასა და სისასტიკეში დასდო ბრალი. განრისხებულმა მარკიანემ ჰკითხა, თუ რომელ სარწმუნოებას აღიარებდა იგი. მე ქრისტიანი ვარ, უშიშრად უპასუხა წმინდა იულიანამ. მაშინ მარკიანემ ბრძანა მისი წმინდა ბარბარესთან ერთად წამება. იხილა რა მათი ვაჟკაცური მხნეობა და მოთმინება, მარკიანე მეტად განრისხდა და ბრძანა წმინდა იულიანას ბნელ დილეგში ჩაგდება, ხოლო წმინდა ბარბარეს გაშიშულება და ქალაქში ასე ჩამოტარება. მაგრამ უფალმა არ დაუშვა თავისი წმინდა საზოლს შერცხვენა და ანგელოზი წარმოგზავნა, რომელმაც სპეტაკის სამოსით დაფარა დიდმოწამის სხეული. მთელი ქალაქი გამოეფინა შიშველი ქალწულის სანახავად, მაგრამ მისი სიშიშვლე ვერ იხილა. მარკიანემ წმინდა იულიანას თავის მოკვეთა ერთ-ერთ მეომარს დაავალა, ხოლო წმინდა ბარბარეს დასაჯელად კი მამამისი დიოსკორე გამოიძახა და უბრძანა, რომ ქალიშვილი ქალაქ გარეთ გაეყვანა და მისთვის თავი თავად მოეკვეთა. წაიყვანა დიოსკორემ თავისი მხოლოდ ჩობილი ასული და როდესაც მიაღწიეს ადგილს, სადაც სიკვდილით უნდა დაესაჯა, წმინდა ბარბარემ ზეცისკენ აღაპრო ხელები და თქვა: უფალო, ღმერთო ჩემო, ისმინე ჩემი და როგორც მომეცი მოთმინება და ღირს მყავ წამებისა, ასევე შეიწყნარე ჩემი სული და დაადგინე შენს სათნომყოფელებთან ერთად. უფალო, მოხედე სიმდაბლესა ჩემსა და მადლი მიეცი ჩემი სხეულის ნაწილებს, რომ ყოველმა კაცმა, რომელიც სარწმუნოებით შეხედავს ან შეეხება, მიიღოს მადლი, კურთხევა და ცოდვათა შენდობა. ხოლო თუ ვინმე გასაჭირში აღმოჩნდება და მოიხსენებს ჩემი წამების ღვაწლს, მიუტევე მას ყოველგვარი შეცოდებანი და იხსენ ბოროცნეულებათაგან და უეცარი უზიარებელი სიკვდილისაგან. როგორც კი ლოცვა დაასრულა, ზეციდან ხმა გაისმა, რომელმაც წმინდა დიდმოწამე ბარბარეს აღუთქვა თხოვნის შესრულება. ძლიერ გააკვირვა ამის გაგონებამ დიოსკორე და სხვებიც, ვინც იქ იყვნენ. წმინდა ბარბარე კი სიხარულით აღივსო და თავი მორჩილად მოუდრიკა მახვილს. დიოსკორემ დასცა მახვილი და წარკვეთა წმინდა ბარბარეს პატიოსანი თავი. დიოსკორემ და მარკიანემ კი მალევე მიიღეს მართლმსაჯული უფლისაგან კუთვნილი სასჯელი. მათ მეხი დაეცათ და დაიწვნენ. ქალწულებითა გამშვენებულო და წამებითა გაბრწყინვებულო,
სასაულთან მოქმედო, სენთა და ბუქრთა მკურნალო, დიდო ქალწულ მოწამეო ბარბარე, მე ვგვეყავ ჩვენ, ცოდვილთა.